They are comforting each other. Ariana and Hi! We are back with another reaction video. Which is N-Team. In the same day. N-teams მე არ ვიცნობ საერთოდ. არც მე, აზრზე არ ვარ. Well, it's our time. კაი, ორი წუთი ყურს თუ არ ამაცლი. ანუ მე არ ვიცნობ N-teams, უნდა მოვუსმინო კიდევ ერთხელ პირველად, უნდა ვნახო კიდევ ერთხელ პირველად ვინ არის ნიკოლასი ერთ მაინტერესებს. მეც აზრზე არ ვარ. და ვიღაცა გერმანულად ლაპარაკობს კიდე. უკვე looks pretty interesting. ყველა ძირს არის. საინტერესოდ დაიწყო. უკვე წარმოვიდგინე ჩვენი თავი. აუ, აქ ვერ და ვსო. უნდა დავაწყო. ზურგზე არ ვარ და ისებია. Oh my god. საღო? ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ? კი, კი, ეს მომეწონა, რა ლამაზია. ჯო. This is giving ENHYPEN plus Cortis. ხო, Wow! ეს მომეწონა. სიმღერა მომასმენინეთ. ცოტა. ავწიე. ცეკვას ვუწევით, სიმღერას კი არა. Bring me back to life. აა, თუ მიცოდნია. სინქრონი აქვს? მუა. აი ხო, მე ვერ. ძალიან მაგარი. აი ეს მოძრაობები არ მესმის, უბრალოდ არ მესმის რას აკეთებენ ვერ გავიგე. მაგრამ ლამაზად. საუნდი ეს სიმღერა ძალიან ENHYPEN-ს გავს. როგორც Drunken Days და Furious პერიოდის ENHYPEN-ს გავს. აა აქ და აქ თავი კაი, არ გვინდა ეს ტანების აზრი რა, მაინტერესებს ვინც არ მართლა გავს. არა, ანუ რაღაცნაირად ვაიბით გავს ENHYPEN-ს. აი ეს ნიკოლასი. ან ნიკის გავს. Oh my god, ნიკი? ხო, მეც ნიკის გავს. ძალიან გავს ნიკი. აი ეს არა, ეხა რო შევხედე შორიდან ნიკი ძალიან გავს. არა, ჯო, ნიკოს დაამბობენ. ე გოგო, ჩემთვის ეს გავს. ხო, დაამბობენ ხო. რატომ არიან? ტაკი ტაკი რუმპა. აი როგორ გაიზარდა ეს ბავშვი. სიმღერა მომსმენთ. ნუა. წყობები რამე საოცარი არ არის. ო მე თვითონ მოძრაობები სწრაფად გადადიან. ო, ნახე რა ეს ლამაზია. ეს მე მომეწონა. ძალიან ლამაზი მოძრაობებია. ო, ეს ლამაზია. ვაუ. მე რა Let's go. ძალიან ENHYPEN-ის საუნდია. ო, არა, ძალიან ლამაზი Early period ENHYPEN-ი არის. და ნახეთ გვერდზე ვინ რას აკეთებდა? არა, ვერა. გაიგე. ENHYPEN-ის my vibe-ია. ears. ძალიან ENHYPEN-ის vibe-ები აქვს. Let's go მაკი მაკი. აბა მაკი. ეი, ეი, Let's go. ეი. აუ რა ბიცეპსები აქვს ხა. ეს არის გერმანული რო იცი? ხო. ჰალო! 19 წელს. ეს ო, მაკია, მაკი, მაკი. თვალები რო არ შეიყვარე. აჰა. აუ რა Oh my god, მოწყდა? ისე? ვა, ეს რა მომეწონა. ვინ არის ქორეოგრაფი? ძალიან კრეატიულია. ძალიან მიეცნობა ქორეოგრაფის სტილი. კი, ესა? კი. Damn. მან ენას მაყავს ვერ გინდა. აი მიყვარს ლამაზი ცეკვა, აი ძალიან ძალიან მიყვარს. satisfying არის საყურებლად. ხო არა. დაღო. მომენტები უფრო მომეწონა მე ვიდრე მთლიანად. აი ბოლოს ძალიან ბევრი იხტუნავეს ჩემთვის. მე ამ დროს ვერ მიხტუნავ და ვასაკეთებ. ო ეს ლამაზი რაღაცა ეს რო გავაკეთე. I like this. როგორ ნელა მოძრაობ? აი ეს ძალიან ლამაზი იყო. აქ უნდა ხო, შეისვენო. ძალიან ენჰაიპენის სტილია. მოწყვეტილი, სწრაფი და მერე შენერებული მოძრაობები. აი ეს ესე გამახვილება. ხო! ნიკი! თქვენ იმას გავს ჯოა. თუ თორემ ვარ იმაში. გომუნდიში ძალიან რაღაცნაირი ო, უცხო არის. this is giving გამოქვაბული. კაი. აუ მე ძალიან ორი წუთი. მომეწონა. აქ უფრო fangirling-ი იყო ვიდრე ცეკვის ყურება. კი. ჩემი მოკრძალული აზრით. ჯო რთული დასაქავერებელია ეს. აა კი. დასაწყისში უკვე დაწოლი, ანუ всё, მე ვერ ავდგები. მე თუ დავწექი, დამთავრდა. აი, ჯიშო რო აწიო მერე ეგ ტიპი. სირთულე ისაა, რომ ანუ They are comforting each other. Ariana and სირთულე ისაა, რომ აი სირთულე ეგაა, რომ სინქრონი აქვს და იგივე სინქრონის დაჭერა თან ისე როგორც ესე ნაკეთობია, მოძრაობა არ არის სულ ერთნაირი და არის ესე მეყევი და სინქრონი დაიკავოს ცხრა კაცმა, მაგიტო არის რთული. სირთულე რა არის, იცი? უცებ წყდებიან ადგილიდან, მერე ხტებიან, მაგრამ მერე ნელდებიან და მე თუ გავქანდი, ვეღარ შევნებდი. მე ხა მაქვს Deer Hunter ნანახი, ხო? ყველა ვიცი. ეს ყველა ვიცი. Deer Hunter-ი ჩემთვის უფრო რთული არის, ვიდრე ეს ცეკვა. იმიტომ რომ აქ რო რამე ენერგია, რაღაცა მაინც წაიღებ რა, ანუ ინერციას. რაღაც მომენტში ერთი შენერებული მოძრაობის მერე რაღაცა წაიღებ მერე და იქ Deer Hunter-ი მთლიანად slow-mo კი არ არის, აი სულ შეკავებულია, აი სულ შეკავებულია, აი სულ ნელი და მერე და მერე და აქ ცოტა მონაცვლეობა მაინც არის. მაგრამ ეს რთულია, ეს უფრო მაგრამ Deer Hunter-შიც წვევიან. მაგრამ სხვა მუვები და things ის აქვთ, რომ აი რაღაცა ნახატს ქმნიან სულ, აი დასაწყისში ისე აყავთ და რაღაცა, რომ აი ის ძალიან ლამაზი იყო ასე რომ ქალავდნენ თუ რაღაცა და მერე ხო, აი, და ეს მომეწონა, ეს რაღაც თუ ეს რაღაცა რო არ ვიცი, ძალიან ლამაზი იყო ეს. დავაქავერებდი. დიდი სიამოვნება. ოღონდ ამის კარგ დაქავერებას უნდა ანა ჩვენი ტაიმლაინების მიხედვით რას ფიქრობ, რამდენი ხანი დაჭირდა? იცი რა არის, ჩვენ ნახევარში გავაკეთებთ, მაგრამ არ მოგვეწონება და ამიტომ ორ თვეს მივცემ. ხო, ხო, რაღაცა. რაღაც ახლოს რომ მივიყვანოთ. არ არის თან 7-ია. აქამდე. აა, ვაიმე ხო, ხო, და წყობებით იქნება შესაძლებელი. ანუ ხო, ეხლა ბევრი თქვენგანი იტყვის, რომ აი რომ რამე ცხრიანია და ორი გარეთ მოაკეთებ. No. It doesn't work this way. იმიტომ რომ ის შვიდი კაცი მერე სხვანაირად გადადის. ხო. რაც ნიშნავს, რომ ჩვენ სხვანაირად უნდა გადავიდეთ. და უფრო გაგრძელდება ცხოვრება. ეს ვარ ხო. მომეწონა, იცი? ძალიან კაი იყო. ხო. ვისიამოვნებდი. Deer Hunter უფრო my type და my style არის. მაგრამ ეს ისევე. This was it. მადლობა ნინი, მადლობა. დაალაიქე ჩვენი ვიდეო. აი აქ არის წითელი ესეთი კუბიკი და იქ აწერია subscribe, რომ დააწვევით, მერე იქ არის პატარა ზარი და იმ ზარს რო დააწვევით, და ესე ხაზი. და დააკომენტარეთ. Okay, we get it. We get თუ ვინმე გვიყურებთ, დაგვიწერეთ რომ გვიყურებთ. რომ ვიცოდეთ. რომ ვიცოდეთ და რა გინდათ რომ დავარეაქტოთ. და შეგიფასოთ ქავერ ჯგუფის პერსპექტივიდან. და კიდევ დაბლა არის ეს ღილაკი და განაცის ფერით თუ გინდათ რომ სიზმარში ქე დაგესიზმრეთ. კაი. კაი, კაი. ბუხ!